კაი გამარჯობა თქვენი მეგობრებო, მოგესალმებით როგორ ძანდებით და გუშინ შეკვეთა მივეცი ჩვენს ძვირფას პროდიუსერებს და დღეს გიგი უგულავაზე. გიგი უგულავაზე და რაც გამოიძახეთ ის ჩამოვიდა და ეს კლასიკა უკვე უტიფრობის მე მგონი ვიში პილატაჟი გუბაზზე მეტად დიდი უტიფრობის ამბავი არ და რა მე სულ მაგას ვამბობდი რომ რეალურად გუბას აი ესე კონცეპტუალურად რო გაუყვეთ არაფერი ტრაგიკული არ დაუშავები არა მე სხვა რამეს ვამბობ მაგალითად ნინო ბურჯანაძე რო მაგალითად 20 ივნისის მერე ვისუხდი და კოსაჩოვს ხო თუ ვი დუმის მოადგო ფიგერის მოადგო და მანამდე რო ლაპარაკობს აი იქ რო არის მიწეული რო პრორუსული პარტიის წარმომადგენელი რა ქვია რუსეთში და მერე უცბად გიგა ბოკერიასთან ერთად ჩალვას პანჩატურში რო კოალიციური ერთობა დამამთავრებინე ხოლმე ერთი წამო ბიჭო მერე რო ჭრიან წინადადება ჩემი აღარ გამოდის კაი მაშინ თავიდან დაიწე იქ მივიდა ალამუჩი უარესში ალამუჩი მივიდა, მაგრამ სხვა რამეს ვამბობდი, აი ნახე რა. მიდი ალამუტიც მახსოვს ყველაფერი, მაგრამ თავარი გაერთიანება იყო გიგა ბოკერიასთან ერთად შალვას პანჩატურში. როცა ეს კოალიციური ერთობა შეიქმნა, სადაც ის თემურ ალასანია რეკავდა რომ ეროვნული დაუმორჩილებლობა და ალტერნატიული სენატი და ალტერნატიული კონგრესი გვინდა. ესე იგი უტიფრობა, გუბაზზე მეტი უტიფრობა ჩაუდენიათ ვიღაცებს, მაგალითად გიგი უგულავაზე. აი ახლა რატო ახსენე? რომელიც ლანძღავს ვიღაცებს კორუფციის გამო, რომელიც ლანძღავს ვიღაცებს კაცობის გამო. არა, ბურჯანაძეზე ჩემ ალამუძე ვიტყვი, რატო მნიშვნელოვანი? ბურჯანაძეზე. ალამუთის თემა იყო რა, რომ ამ დედა აფეთქებულმა არ მინდა. ამ ცუდმა ადამიანმა მელია. რატო დაიჭირეს და რატო ქონდა სამაჯური და რატო მოიშორა? ზუსტად ეგრეთ წოდებული გავრილობის ღამის გამო და ამის გამო იყო ეს პროცესი, მოისროლა სამაჯური, არ გადაიხადა. ხო, მაგრამ ალამუჩი იყო ბურჯანაძე. ალამუჩი დიდიოდა ბურჯანაძე და ადესკას უცხადებდა და ამ კი კაცო, როგორ არის? მისი შვილიც იქ იყო. ანუ რა? კი, კაცო. და უყურე რა კაცია. და უყურე ამის გამო გავრილოვის გამო, ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამის გამო, იქ იდგა თქვენს იწეწავდა და პლუს ცოტა ხნით ადრე კოსაჩოვთან ბოდიში ხონდა მოთხოვნილი მოხდილი. ხო, აი ეგ არის, აი კიდე იგივე რა. იგი უგულავანი ბურჯანაძე და ახარია გადადგა რაღა ბურჯანაძე. ხო, ბურჯანაძე და ვიღაცები არანაკლებნი არიან ვიდრე გუბაზი. უბრალოდ გუბაზის მთელი მოღამე არის რომ სასაცილოა და კაიროზე მაგ პერიოდში ჩემი საყვარელი ისტორია არის ეგ და გიგა პოკერია რო ისხდნენ ტევე პირველეს ეთერში და საბოლოოდ რო შეთანხმდა რომ თუ აგენტი ხარ ჯობია მარე ხო მე მირჩევნიაო და დამეთანხმეო მაგაზეო პოკერია ეუნებოდა დაეთახმა. კი ბატონო, მოდი ახლა ჩვენ გულავა გავუშვათ. რა ბნელია ხვდები გაუშვერია. იპარავე. ამათი ცხოვრების წესი არის ქურდობა. ამა ბიუჯეტის ხარჯზე ქურდობა, ბიუჯეტის ხარჯზე ცხოვრება და ბიუჯეტის ხარჯზე პოლიტიკური ძალაუფლების კონსოლიდაცია. დასავლეთს რატომაც ვერ ეგუება? იმიტომ ვერ ეგუება, რომ დასავლეთი საბოლოო ჯამში ყოველთვის შენ ხელისუფლება უნდა შეიცვალო. დემოკრატიის ტესტი არის ერთადერთი ეს. ხელისუფლების ცვლილება პირი და ანუსი ეს ერთად გულზე კონდეს. კაც, ანუ ბიუჯეტის ფულით აქ სტრიპტის კლუბში გადახდილი რაღაც. ანუ რაზე უნდა ვილაპარაკოთ გარდა იმისა, რომ 50 მილიონი აქვს. 55. 55 აქვს. გვაქვს სინქრონი? 55 მილიონი აქვს მოპარული ბიუჯეტიდან, მარა ბიუჯეტიდან მოპარვასაც ხო სტილი და კლასი უნდა, ბიჭო, სტრიპტის კლუბში რო იხდი. შედალოცვილო. და მერე რო გამოდიხარ და კორუფციაზე და ბიუჯეტის ხარჯზე ცხოვრებას რო აკრიტიკებ. აი გიგი იპარავაზე, ორი გიგი უგულავაზე არაკაცი იშვიათ. ხორს არა აქვს პირი და აი გუბაზი მაგალითად ჩემთვის ბევრად ღირსეული ტიპია. იმიტომ რომ გუბაზი როჟაა და ეს არ არის როჟა. გუბაზის როჟობაზე რა გითხრა, მაგრამ არა, ამასთან შედარებით. გუბაზი არის ფსკერზე და ეს უკაკუნებს, ხო? კი, რო აკეთო არ. ნუ აი დაფიქრდი ხო ეს რა არის? დები არ მე მაგნაწილში ვეღარ შემოვდივარ ხე გიუგულავა ფულის მოპარვაზე და ბიუჯეტთან არაკეთებს ქურდობაზე იპარავენ პარაკობს უკვე თავისთავად კომენტარის გარეშე არის გასაგები ყველაფერი მაგრამ მე ბოლო ნაწილში რაც ვქვა იმაზე გავაკეთე კომენტარში დემოკრატიის ტესტი არისო ხელისუფლების ცვლილებაო და დემოკრატიის ტესტი არის ხელისუფლების ცვლილება იმ შემთხვევაში როდესაც საზოგადოების უმრავლესობა არის ოპოზიციის მხარეს და აძლევს ხმას ოპოზიციას და როდესაც ხარ გიგი უგულავას კალიბრის პოლიტიკოსი
რომელსაც გვერდით უდგას უწევს მიშა სააკაშვილი იმაში რა ქვია ვივამეთში გვერდით უდგას მამუკა ხაზარაძე ალეკო ელისაშვილთან ხელჩაკიდებული და იქ ლაკა ჯაფარიძე მელია გვარამიას ერთობა ანუ ეგენი რო ვერ მოდიან ხელისუფლებაში და შესაბამისად რო არ იცვლება პოლიტიკური დღის წესრიგი ამის გამო ანუ ეგ ზუსტად იმის შედეგი არის რომ ქვეყანაში არის დემოკრატიული პროცესი ქვეყანაში არსებობს დემოკრატიული არჩევნები რომლის მიხედვითაც ხალხი არასოდეს არ დაუბრუნდება ამათ და სხვა ალტერნატივა არ არსებობს და ამ შემთხვევაში ამდენი წლის განმავლობაში ქართული ოცნება რჩება უალტერნატივო ძალა პოლიტიკერატი ლაშა ბაქრაძე გაუშვათ ლაშა ბაქრაძე არის ავადმყოფი კეთროვანი უკვე და გაუშვათ ფეხბურთიდან საქართველოს ჭირდება გამარჯვებები და გამოსვლა აი ამ უძრაობის პერიოდიდან რომელიც მოიტანა ქართულმა ოცნებამ საქართველოს ჭირდება დიდი ნაბიჯებით წინსვლა და ჩვენ დღევანდელ ერთ ადგილას და არაფერი თითქოს და არ მიდის წინ ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს მეკითხებიან ხოლმე რომ ამდენი სოციალური პრობლემებია ქვეყანაში და რატომ ლაპარაკობთ ამდენს ევროპაზე სწორედ იმიტომ რომ ევროპა არის სოციალური სამართლიანობა დემოკრატია კეთილდღეობა ყველასათვის სამართლიანი სასამართლო ამიტომ გვინდა ჩვენ ყველაფერი ის ძინავდეგაც არის ნაციონალური მოძრაობა ერთი პატარა დეტალს მიაქციეთ ყურადღება ხშირად მეკითხებიან რომ ხალხო უჭირსო და თქვენ რა ევროპა აგიწყდათო ეხა როგორ ეკითხებიან ამას და რანაირად ერთია მაგრამ ერთს ვიტყვი ლაშა ბაქაძე ხშირად უნდა გაუშვათ ჩვენ ლაშა ბაქაძე არის უკვე კეთროვანი შერისხული გააგდეს ბაღური ამოკრეს და ვერც NGO-ებმა, ვერც აქტივისტებმა, ვერც პოლიტიკურმა პარტიებმა და ვერც საელჩომ. საელჩომ ხმა ვერ ამოიღო თუ რატომ მაქსიმალურად რაცქნის იყო რომ ბოდიში მიიღეს ამისი რა, რომ შეიშალა და მოიბოდიშაო რა. ვთქვათ რა, ერთი ორი სიტყვა როგორც პერსონალურად, ისე იდეოლოგიურად, ანუ იდეოლოგიურ შეგულისხმობ რა პარტიაშია და შესაბამისად რა პარტიაში არის? ნაციონალურ მოძრაობაში არის. შევიდა ხო? ხო. რა კონცეფციებს ატარებს. ლაშა ბაქრაძე თვითონ დამოუკიდებლად და პერსონალურად ეს არის მართლა დაზიანებული, პერვერტი, ავადმყოფი ადამიანი, იმიტომ რომ მე რამდენიმეჯერ მინახავს ეს ადამიანი, ამას ისეთი მზერა აქვს, რომ ეს ჯამთელი ვერ იქნება. შეგიმურებდა? არა, ჯამთელზე ვერ ვამბობ, არ ვამბობ, ანუ მე იმაზე ვამბობ. ეს არ არის კარგად. მართლა გეუნები. და ამაზე ერთ რამზერა აქ ამის. ამაზე რას უყურებდა? ჩეძობას გაიგეთქვი. რას უყურებდა რა? აი ესე და ამაზე ერთმა მითხრა ნაჩუქარი ინდაურიო და რას ნიშნავს ეს ნაჩუქარი რო გაჩუქებენ ინდაურს და უცხო ეზოში რო ჩასვავ ინდაურს აი ესე გაუტოლო ესე სანამ ეზოში ჩერგო უფრო პერვერტულია ამხედვებში თუ ეს ბიჭო ჩერგო აქტიურია და ამ ექსჩენჯში რაღაცას შიზოფრენია ეს ისეთია ეს საშიში აი ეს მგონია რომ მარტო რო დატოვო რაღაცას გახერხოს რა შეიძლება კარი გახერხოს ძალიან ბევრ რაღაცას დააშავს გახერხოს მე გულისხმობ არა გაიტანეთ არ ვერ პერვერტია და რაც შეეხება ახლა ვთქვათ ამ კონცეპტუალურ ხაზს ხო ლაშა ბაქრაძემ ილაპარაკა ვთქვათ ევროპის ღირებულებებზე ანუ ევროპა რა ევროპა რეალურად რაზე დგას მართლა რაზე დგას რა ეს არის სოციალური პაკეტი, ეს არის შრომის უსაფრთხოება, ეს არის შრომითი პირობები და ეს არის საყოველთაო ჯანდაცვა რა საბოლოო ჯამში. ყველაფერი იმის საწინააღმდეგო, რასაც აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა. ევროინტეგრაციის იმ პერიოდის შეფი იყო დარჩიაშვილი, რომელიც ამბობდა, რომ ყველაზე დიდი ევროსკეპტიკი იყო. იმ პერიოდის არც ბენდუკიძე ამბობდა, რომ ევროპა არის სოციალისტების დასინოდა ერთობა. ნიშა ამბობდა პარლამენტიდან, რომ მე ვარ პირველი ქართველი ლიბერტარიანი. ეს იყო ლიბერტი და ამათი იდეოლოგი იყო მანიაკი ლევან რამიშვილი ხო რომელსაც რა ვიცი ამერიკელ ნეოკონებსე და ვიღაცა ცოტა ზედმეტ ხوار ლევან რამიშვილი ალბათ ამერიკელის მანიაკა ამე არა ამერიკელ რედნეკებზე ალბათ მასტურბაცია ქონდა ხოლმე არა ჩვეულებრივად ნეოკონებზე ნე რედნეკებზე ნეოკონების იმას კითხულობდა რედნეკებზე ხო და ამ პარტიის წარმომადგენელი ამ პარტიის წარმომადგენელი რომლებიც აფეტიშებდნენ სინგაპურს დერეგულაციას გირჩი შექმნეს ან დუელის აღდგენა უნდოდა და ისეთ დერეგულაციას სომალის პროექტი უნდოდა და რა ის
ევროპა რა სოციალური სამართლიანობა თან მითუმეტეს ლაშა ბაქრაძის ამ პერვერტის პირიდან ამოსული ერთი კარგი რამე მოხდა კარგად 2015 წელს მოხდა საზარელი მკვლელობა გახმაურებული ბესოხარძიანის მკვლელობა და ივაშკასა ჩვენმა საგამოძიებო ორგანოებმა ჩვენმა სამართლაძას დამცავებმა ივაშკაცეს და ჩამოიყვანეს მკვლელი თურქეთიდან დაიკითხება და გავიგებთ არის ეჭვები მაგრამ უფრო ზუსტად გავიგებთ ვინ შეუკვეთა ეს მკვლელობა და ულოცავ გარდაცვლილის ოჯახის წევრებს ულოცავ საქართველოს რომ აი ეს მკვლელობაც გაუხსნელი არ დარჩება რაც კიდევ ერთი დასტურია იმისა რომ ჩვენი პოლიცია ჩვენი უშრება ჩვენი სამართალდამცავი სტრუქტურა ეფექტურად მუშაობს. კიდევ ერთი პატარა მინდა საერთაშორისო ამბავზე გადაუხვია. პუტინს თუ უსმინეთ დღეს განაცხადება გააკეთა. დიდი საუბარია იმაზე, ბიჭებო, რომ ამერიკელებმა და ინგლისელებმა მისცენ საშუალება რაკეტების 300-400-500 კილომეტრზე დარტყმის საშუალება უკრაინელებს, რაც უკვე წვდება მოსკოვსაც და ასე შემდეგ. აქამდე უპილოტო საფრენი აპარატებით შებოდნენ ამას, მაგრამ რაკეტები, თოსარი რაკეტები უფრო მოყარია. და პუტინმა თქვა, რომ ნატოს ქვეყნების სადაზვერო თანამგზავრების მონაცემებით ისარგებლებენო და მხოლოდ ნატოს სამხედროებს შეუძლიათ აი ამ თანამგზავრების მონაცემებს შეყვანა რაკეტებში და ეს ნიშნავს, რომ ისინი პირდაპირ რუსეთის წინააღმდეგ იბრძვიანო ნატო და ჩვენ შედეგი გვექნება შესაბამისიო და ახლოს ვართ უკვე თელსოფლიო ახლა არის შეშმოთებული და ახლოს ვართ უკვე რაც კიდევ ერთხელ ხას უსვავს იმას რომ ჩვენ უნდა მაქსიმალურად შევინარჩუნოთ და ვინარჩუნოთ შვიდობას. შვიდობის გამო რა ვიცი უზენაესი არის შვიდობა. გრიგოლ გეგელია. გრიგოლ გეგელია ლაშა ბაქრაძის არა განსაკუთრებული იდეა. ბიჭო, კი, არა, გრიგოლა ძალიან კაი როჟა და თან ამ პერვერტის მერე, ლაშა ბაქრაძის მერე, ასევე შეგინდა თქვა, რომ აი გრიგოლ გეგელიაზე მე პერვერტს როგორ ვიტყვი კაცო, კაცზე, ხო? მაგრამ რაღაც უცნაური ტიპი გრიგოლ გეგელიაც არის. არის. ანუ პერვერტია, თქო გეკითხები. არა, ჩემი აზრით, არა, უცნაური რას ნიშნავს? ანუ რაღაც რო ლაპარაკობს, ანუ პერვერტია. არა, არა, პერვერტი არ არის. ამ უცნაურია. არის. პერვერტი არის ისა. ლაშა ბაქრაძე ბატონო. ხო და უყურე როგორი ტიპია რომ იმას არ ლაპარაკობს, რისთვის არის მისი პირის აპარატი მომართული რა. აჰა. ანუ ვერ ვიცი. უცნაურია. გაუშ, აი ნახეთ. შენ სხვა დანიშნულება გამოუძებნე. აბა ნახოთ. მე ვფიქრობ ეს არის ბოლო ჟამისია. მე ამას ასე უწოდე წუხელაც, როცა პირველად ეს სია ვნახე. ამას უწოდავ, რომ მაგის ბოლო ჟამისია. უიდეობის, ხედვის გარეშე ყოფნის, ყოველგვარი პერსპექტივის გარეშე ყოფნის. ამ კაცი რომელმაც დაიმატა ალეკო ელისაშვილი და ანა დოლი და გიორგი მარგველაშვილის აღარ ეკარება. ამიტომ ყავთ ეს აბსოლუტურად გაუგონარი ადამიანები. ძალიან კაი, ხო გიწევთ? ანუ აბსოლუტურად გაუგონარი ადამიანები ლაშა ტალახაძეზე, გენოპეტრიაშვილი არა არა სხვა რამე დავიწყე დაიმატა ალეკო რა რომ ეს გრიგოლა გეგელიას ისა კაცო ისა რა თქმა უნდა მშვენივარია ეს ლასტერი გამყრელიძე გამყრელიძე და დაწო გამყრელიძე გრიგოლ გეგელი ნუ ვიდეობაო ბიჭო ხომ არა ბიჭო თქვენ სხვა რამეს დაგკვირდით ვერ ნახეთ რა თქვა ეს არის ბოლო ჟამისიაო მე გუშინაც დავწერე ამის შესახებ და ეხაც ვამბობო. შენო დააწერე. გუში თუ დააწერე მერე გეთქვა კაცო. აა ჯერესეციტირავსო მერე აი ხომ ვიგებდი ამ. არა ბიჭო ჯესე დავიწყოთ კიდე რომ ამან რომ სადმე დაწეროს თუნდაც ტუალეტში დოზეს და ტუალეტ ქაღალდზე რომ დაწეროს ის უკვე არის ემა ვსო საცკიო არქივში შეძანახე მოტორ ებუნა იწოდეს ყველა ეს რარიტეტად იქცევა ეგზერტი სხვათა შორის მე ვინახავს ტიპები ხო ვიცნობ ჩვენ ეგეთ ტიპებს რომლებიც რაღაცას რო იტყვიან 10 წლის წინ მე ხო ეს მეწერ 10 წლის წინ ხო უნდა ახსოვდეს ადამიანს ეს და რო გეუბნება რომ იღლება უკვე ამი და ესეთ ტიპია რომ მე ხო ეს დავწერე. მე გუშინაც მეწერა და დღესაც. დღესაც დავწერე და რა გინდა და აი გაგი მეორე. ბოლო ჟამის აპოკალიფსი. ბოლო ჟამის სიაო. ეს მარტო აპოკალიფსი. არა, ამბობს კაცი რომ ეს არისო სიაო უიდეოლოგიობისო, უიდეობის და უკონცეფციობისო. ამბობს კაცი რომელიც იყო
როგორი მებრძოლი მემარცხენე იცი, ლამის რა ვიცი, ბაკუნის და სოციალურ ექსპერიმენტებს და კომუნალურ საცხოვრებლებს ასაფორტებდა, ბიჭო. აი გიჟი იმენა ტროცკის თი ლამის, არა, ტროცკის არობილა, მარა მაგარი, მაგარი ტროცკისტობას. არა, ტროცკის არა, მაგარი შიგნაკრავი არა, მარა თავღია მემარცხენე იყო რა. და ეს შევიდა ბიჭო ლელოში, ანუ ბანკირების პარტიაში. ეს სულელი ბიჭი და რაღაცა განათლება მიუღია მართლა და როგორ გულდა საწყვეტია და გამოდის გვერდით ყავს გიორგი მარგველაშვილი რომელსაც ვაფშე იდეოლოგია კი არა ვაფშე სხეული რა ბრუსლი რო ამბობს წყალივით იყავით ო ის აი კონტექსტში ამბობს ანუ აი წყლის ფორმა აი ის პლაზმა არსებობს 4 ენერგეტიკული ფორმა ეს არის მყარი ეს არის თხევადი ეს არის გაზისებური და მე-4 არის პლაზმა პლაზმა რა ჭურჭელში ჭასხავ იმ ჭურჭელში წყალია და პლაზმა კიდეც აქვს გიორგი მარგველაშვილი დავით გამყრელიძე რომელიც არის 90-იანების უდიოზური პოლიტიკოსი რომელსაც უნდა ფული $2000 ანუ აგეუცით რა უნდა ზუსტად ვიცი მე ისტორიას მოგიყვებით $2000 უნდა და ყავთ არ ვიცი ალეკო ელისაშვილი კაცი კინდო თუ კინდო კაცი სულელი ხო არეული და ის სად არის დისპეჩერს რო გავს სამუშია ლევანი ხო აი სახელი არ უნდა გასწოდე არა დისპეჩერ ისიც მანდა ხო დისპეჩერაც მანდა დისპეჩერაც პარტია პარტია მაგრამ დისპეჩერა ჩაჩოჩებულია გია ჯაფარი ხო რაღაც არ გია ჯაფარიძე რა თქვი იყოს მასე გია ჯაფარიძე ვინა შენ რო ამბობ ეს არისო ისუათი ძმები სადაც ორივე წუდებიანი 26 ოქტომბერს მე ჯერა რომ თქვენთან ერთად თქვენი უშუალო მონაწილეობით, თქვენი ძალისხმევით თბილისი გახდება ევროპის დედაქალაქი, თბილისი გახდება ევროპის ცენტრი, ჩვენ ერთად ერთიანი ძალისხმევით, ერთიანობით მოვიშორებთ იმ კოშმარს, რასაც ქართული კოშმარი ქვია. მაგარი ორატორები ეს ხო იცი ნინა? 12 სკამში გურაგირჩის ძმა არის? არც ერთი იყო, არც ერთი იყო. საჯდომის ხილები მარტო იმასაც თუ ამასაც. არც ერთი გირჩი და არც მეორე იყო ნაცი ორივე გაფარჩაკებული ოპოზიციის შვილები იყო. ანუ ეს გადამჯდარი არის ნაცებზე და ის გადაუჭდა გვარამიას, ხო? ეგრე განაწილდა. ერთეგივე სინამდვილეში რა. ჩახტილი ძმა. ოღონდ სუეჟად გადაწილდებოდა, მაგრამ არა, ამაძე ოდიუზურო ბერძენი შვილები არა. ეგა ჩემ ფავორიტი ოდიუზური ძმა. იმიტომ რომ ამათ ერთმანეთში, ერთმანეთისთვის არ დაუყრიათ Facebook-ში. გახსოვს იმან რომ მაგობა გადაწილდა. Facebook-დან გარიცხა ბიჭო, პარტიიდან გარიცხა Facebook-ზე. მადლობა რომ მადლობას გიხდი გაწეული თანამშრომლობაში და მადლობა და დაუდა გაიცინა. რა ცუდი ძმები. ალბათ მშობლები როგორი გამოფილები არია, კაი შვილები გავზარდეთ. რაშუაშია მოწიდავე და პოლიტიკა გვინდა სანდრო რაქუაშვილის генос ურტყავს. არა, არ გვინდა. შალვა ნათელაშვილი, მოდი ცოტა შალვა გავლანძღოთ. აბა გავლანძღოთ. რაშიაში იყო მაშინ სახიობი და ამერიკის პრეზიდენტობა ერთმანეთ. ან თვითონ არ ყავდათ მოჭიდავე. აი, რა გინდა ხა სერიოზულია. გაუშვათ, გაუშვათ. კლიბი. მარჯობა, ჩვენი საფეხბურთო ნაკრების, ჩვენს ოქროს ბიჭებს მინდა მოეფერო კიდევ ერთხელ, მართლაც სამაყო ჯარისკაცები, ჩვენი ქვეყნისა და სამაყო ელჩები, მანამ სანამ პოლიტიკაში არ წამულონ. პოლიტიკაში წამოსული სპორტსმენი არის უკვე ერის მტერი. არის ბიუჯეტის პარაზიტი და ის ამთავრებს იმ სიყვარულს, რაც მოიპოვა და დაახლოებით და თვითონ რომ გავიდნენ ლეიბორისტულ პარტიაში რომ გადავიდნენ და არა საერთოდ ისე ის მიდგომა რატო არსებობს? ანუ შეხედე სიტყვაზე მე ვარ სპორტსმენი რომელმაც დავაგროვე საოცარი სოციალური სიმბოლური და რეალური კაპიტალი, ხო? კი, ყველა მიმართულებთ. აი ავიღოთ მაგალითად, აი ერთ წამი ოღონდ ვიტყვი. აი ავიღოთ მაგალითად კრებსთი ლაშა ტალახაძე. ხო, ავიღოთ ლაშა ტალახაძე, რომელსაც აი ყველანაირი სიმბოლური, რეალური, ყველანაირი კაპიტალი. სიყვარული. ლაშა ტალახაძეს პოლიტიკა არანაირად არ ჭირდება. ლაშა ტალახაძე თუ რამეს ფიქრობს და თუ რამის გამოხატვა უნდა და სპორტის იქით, რა თქმა უნდა, ყველა ესენი ხო ამბობენ, აი ეს რადიკალური ოპოზიცია როა. ყველაფერი პოლიტიკურიაო, შენ რო აქციაზე იმას რა ქვია, სიჩუმე ჩუმად ხარ, ესეც კი პოლიტიკური პოზიციაო. ადამიანს ხო აქვს თავისი პოლიტიკური პოზიცია, ესე იგი, ყველაფერი თუ პოლიტიკურია. და ლაშა ტალახაძეს თუ სურს, რომ გამოხატოს თავისი რაიმე მხრივ პოლიტიკური შეხედულება, როგორ უნდა გამოხატოს ეს? შეუძლია გაწევრიანდეს პარტიაში, შეუძლია რაღაცა გააკეთოს, შეუძლია რაღაცა აქტივიზმში მიიღოს მონაწილეობა. ანუ ლაშა ტალახაძეს პოლიტიკა არ ჭირდება. თუ მას არ სურს.
არა, მოდით მეგრიგი. მაშინ ამათი საოცნებო მიწიდან მოიყვან მაგალითს. არა, ამათ რო ყავთ ეხა და ამათ. არა, არა, ამათი საოცნებო მიწიდან დაგერ დამეთახმება. არნოლდ შვარცენეგერის кейსია. რეიგანთან წადიქ. არა, არნოლდ შვარცენეგერი კარგია. რეიგანი მაინც აქტიურობდა მსახიობების პროფკავშირებში და ჰქონდა ეს კამბები უყურე. არნოლდ შვარცენეგერი, რომელიც დაიბადა ავსტრიაში, დღესაც არის სიმსივნის კარგად. რაციო ერთადერთი წინაღობა, რომ პრეზიდენტზე ნომინირება ვერ მოახერხეს. უბრალოდ, ხო, და იყო გუბერნატორი. ხო, და წლების განმავლობაში იყო გუბერნატორი და მოიგო არჩევნები რამდენიმე. უბრალოდ მე იმის მომიერო, იყო ავსტრიელი, ვერ ლაპარაკობს დღესაც ინგლისურად, საყვარელია. კაი კაცია, ყველა შევასება, იყო წარმატებული სპორტსმენი, როგორც ბოდიბილდერი. და იყო წარმატებული მსახიობი, როგორც არ შეუსრულებია დრამატული როლები, რასაც თამაშობდა ძალიან მაგარი ეპიკური როლები შექმნა. და ისეთ უდიდეს საქართველოზე 100 ჯერ დიდ და ეკონომიკით მე მგონი ბევრ ქვეყანაზე უფრო ძლიერი შტატის გუბერნატორი იყო წლები და ეს მაგალითი რომ მოყავს მე ჩერდებია და ყველა თავი რა არის ის ბიჭებო მე მგონი რომ რატომაც არ უნდა აითვისოს პარტიამ ამ შემთხვევაში ოცნებამ ესეთი დიდი სოციალური კაპიტალი როცა ეს სურს თვითონ ამ კაპიტალის გამწვას რა თქმა უნდა მას და იცი რაზე არა მე ვარ არა იცი ამ ნაძირლებს ამ რადიკალურ ოპოზიციას ამ მახინჯებს და ჩინკებს იცი რა დროს უნდა ეფიქრათ მაგაზე ლაშა ტალახაძე რო ტოკიოში იყო და ხატების კუთხეზე რო დასწინეს კი ბატონო და ლაშა ტალახაძე რომელიც უნდა გვეამაყებოდეს ჩვენ რო არის დასწინეს ჩემთვის ეგრეა თქო რა რო ყველაზე სწრაფი ადამიანი ყავს იამაიკას ბოლტი და ჩვენ ყველაზე ძლიერი ადამიანი ყავს სოფლიოში ეს ორი ტიტული რო ესეა განაწილებული ქვეყნების მიხედვით და შენ რო ყავს ეს ძლიერი ადამიანი ხატები რო აქვს წაღებული და ამ ხატების გამო რო დასწინეს ხო იმის მაგივრად რო კაც არ ვიცი რა ვიცი და შეკებაც შეიძლება შეკადრო და როდასწინე მე უი რატო არ მოვწონდა ხვიჩა კვარაცხელიას იმაზე რომ უწერია იწამე უფალი მარადო ინსტაგრამზე და ამაზე რომ ლანძღა ვახოსანაიარო ხარ და ამაზე რომ ლანძღა ლიბერალები და უი მე რა არ უყარო არ ხვიჩას იმიტომ რომ კლიბები ხარ ტოპოვანი ხატე დეკანოიძე ვისევასებოდა ბაჩოს ასუდი რაღაც შემეტენა უცებ ხო გევასებოდეს ეი კაცო. აჰ, აა, ბოდიშ, ბოდიშ. შე ვიზე იპიკრე. რატომ კაცო ზე ლაკაზე წავედი და გული გამო. აა, ლაკა არა და ხატია კი. ხატია დეკანოიზე მე დღემდე შემიძლია თქვა რომ ნაცებში ყველაზე კონგენიალური ის არის თქო. არა, კონგენიალური ვიძე გევასება თუ როგორ არის? რა ვიძე? არ მევასება. გაუშა და მაცეავლოთ ბატონო. ჩემთვის პირადად და ჩემი სამშობლოსთვის მიამარჩენებს გიორგი მე და თქვენ გვისაუბრე ამ თემაზე უყურებ როგორც ეგზისტენციალურ არჩევნებს. არჩევნებს, რომლის მერე საქართველოს უნდა გაუჩნდეს ის შანსი, რომ პრაქტიკულად სრული სვლით ევროკავშირში გატევრიანდეს. ეხლა რა პროცესია? პროცესი არის შემდეგი. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, ჩვენი საერთაშორისო გერმანიის ელჩის ბოლო განცხადება იყო, სენატორ შახინის განცხადება იყო. მე ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიყავი, ერთი სამი კვირის განმავლობაში შოშოს მე და პეტრო ვიყავით იქ შარშან, ხო, ანუ სტენფორდში ძალიან სერიოზული შეხვედრები ქონდა სანქციების თემაზე. ეხლა მე ვიყავი, ძალიან სერიოზული შეხვედრები იყო ასევე და ყველა ესე უყურებს არა მხოლოდ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, არამედ ყველა ის ადამიანი, რომელიც საქართველოს ძალიან ახლო მეგობარი. რა რა რატო ჩავთეთ ვერ გავა? შენ გაგისწორეთ. ეს სადარი ლელოში ხო თუ სადარი? ნაცებში დამოვიდა, გადავიდა რომანა გოცირიძის პარტიაში. რომანა გოცირიძე სადარი? ევროპული რაღაცა ერქვა არჩევანი თუ ორბიტა, ორბიტა იმისი იყო. ევროპელი რაო რა ერქვა? ევროპული ევროოპტიმისტები. ევროოპტიმისტებში და ეხა ისევ დაბრუნდა. ხო ის ყოველი გემიო მშობლიურ კი არა გუზა. ხო და თქვენ ხო ხვდებით რომ ვაფშე მშლობა არ აქვს, ვისაც გადავიდა და გადმოვიდა. ვაფშე ველანი ლეგიონია მართლა. ხო, ანუ ერთია რა. აი მაგალითად უყურე მე რომ ამბობ რომ კონგენიალურია თქო რა, რას გულის ხო მაგაში რომ ნაცები ეხა რომ დარბიან და იმ აბსურდულ რაღაც გეგმას რომ ამბობ რომ 14 მილიარდი გვაქვს ამტკიცებული და ჩვენ რომ მოვა ხელისუფლებაში ეგრევე რომ ვიღაც დონორიო 14 მილიარდს გვაძლევსო ხალხისთვისო გამოსაყენებლად. ხატია დეგანოს გამოდი ეხა მაგაზე საუბრის დრო არ არისო. ანუ არ შევიდა ეგ ანუ არ არის მაგრამ მე კიდე რომ მკითხავენ მე ვინ გაძლევს ვინ არის თქვენი დონორები 14 მილიარდ რას ხო ეგეც მნიშვნელოვანია მე ვამბობ ვენესუელურ ბოლივარს რომელიც იქნება ალბათ 1000 დოლარი 14 მილიარდი კუტუბიცინი და ჭუჭუბიცინი შეხოთ
ბოდიში, მაგრამ ეგრე ქვია, კულტურის წინააღმდეგო. რო ნახავთ, ახლა მე გვორო ცველში არის, შეიძლება დიდი ბოდიში უძდელობისთვის ქალბატონებს, მაგრამ შეიძლება ისე, მაგრამ რომელი რომელია? შეცოტაღი წი რა თქვი? და რომელი რომელია? მაგას მნიშვნელობა რა აქვს? აი უკვე შენ და არა, არა. ჩართეთ მეორე ვიდეო. ველოდები ბატონ გიორგი ვაშაძეს ერთი წარმატებები ძლიერ საქართველოს და მე მათაც მადლობა მადლობა თქვენ იმედია კიდე მექნება თქვენთან საუბრის შესაძლებლობა ბატონ გიორგი შემოგვიერთდება ახლა მოგესალმებით როგორც ანდები მაგდასარევით ჩვენს პასპორტს მოგაცდით თუ გინდათ თქვენ პროკავშირის პასპორტია და ჩვენი დაპირებები თქვენს ოფისში შემომიშვით ალბათ აუცილებლად მე ოფისში და ევროკავშირშიც როცა ჩვენ ყველა ერთად გავიმარჯვეთ უვიზოთ ევროკავშირში და ამერიკაში წავალ. ამაზე ვთანხმდები. ჩვენ ერთად გავიმართოთ. დავდივართ უვიზოთ ევროკავშირში. საერთოდ შევასრულოთ. ძალიან ერთობაში. წარმატებები ჯერ ჩვენ, მერე თქვენ. კაცებმა ხელი. არა, აი კუდუშინა ჯოჯოგიზმი. აი, მე შემეგო ბევრი ევფემიზმი მეხმარა ახლა, მაგრამ ცვეთში არის კუდუშინა ჯოჯოგიზმი. მაგრამ ბიჭო, ამ პირობებში მე ამას შემახსენა. ვაშაძე არის ბიჭო გიორგი ვაშაძეს. უბრალოდ უფრო ის არის? მე ცვეთნოია. მე ხო ისინი მაგრამ პერვერტული აზრები ძაა მეორე ფული რომ კონდეს რას ვიზა გუბას ხო ყიდულობ და გორილებს და ამასაც წავუტანე საერთოდ. რა კალიბრის სპაიკრობა იყო, იცი ეს, აი ზრდილი და ინტელექტუალური, აი დოსტოევსკის და ლერმონტოვს შორის რო სპაიკრობა იყო. ოი, ზეი, ე ცოტა მაგარი ხება. რა? ხო, არა, ხვალე. მაგრამ ბაჭოსა გულზე საბოლოოდ გაგებუძეს დაბეშილება, ბევრი გული რო ცოტა შეიძლება მარცხნა ბევრი ფული ამას. უნდა რომ გუბაზე წაიყვანოს სახში და აყეფოს, ხო იქ? არა. თუ როგორ? ვაფშე არ მინდა, ეგ დამწირებაა და არ აგინდა რომ იყოს გვეძმა კაც. როგორ როცა გვეძდება, ოპ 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 და შევიდეს, ხო? ეზოში იქნება. სახში ვერ შემო. სახში რატო იქ აი რამე დაუშე, მაგრამ სტუმრები მეყოლება ძმა გუბაზი რაღაცა. ხო, მაგრამ უნდა დაუძახო და თუ მოგვეძდება სტუმარ შეიძლება რომ გუბას აჭამოს? ჰა? კუსტუმარ შეიძლება რომ გუბას აჭამოს? კი, და გუბაზი მაგარ არა. გუბას აჭამოს არ შეიძლება. არსად არ შეიძლება. რატო? შენ თუ მიცემ იღალატ. არა, მოტანილი არ შეიძლება. როგორ მოკლას? ო, არა, შეიძლება გიღალატოს. და თუნდაც. შენ უნდა მიცე ძვალი და ის მიცემს, ხო? არა, ეგრე ვაშაძე მანდმინდა. და ვაშაძე რა გინდა? ეგეთივეა. არა, ეგეთივეა. ვაშაძე არის იმდენად გამაგრი, იმდენად სტერიული და თან აი ვაშაძე კაი კარის კაცი იქნებოდა. არა, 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 მე ეს არის კაცო. არა, ეგრო დაგხვდება სადღა უნდა შემოვიდე. არა, აკვარიუმში. ასამბლ, ვაშაძე რო დაგხვდება, რა შაბეჭდილება უნდა. აკვარიუმში რო ხავდეს? მარტო ქართულ სტუმრებს ხო არელოდები, ბაჭო, ეხა. ქართულ სტუმრებსაც გუბაზი უფრო და ყველაზე გუბაზი უფრო ჯიგრულია. წარმოიდგინე, ესპანელებს ბიჭო, ქარიზმა წერების და საფრთხეს რო ესპანელებს ელაპარაკება. ვაშაძე. ვაშაძე წერები რო და არა, გუბაზი რო ესპანელებს უსრულებს. გონკის გადორებს. ვაშაძე უნდა ყავდეს ეზოში ყოღოებს რა. რანუ ეზოში რო შენ რო ხარ ეზოში ყოღოები, შენ რო აგიყვანს ვაშაძეს. აბა, ასტეგებს გაუმარჯოს. ასტეგებს დაუბავლებს. არა, შედევრია გუბაზი იმენა შემსრულებელი. არა, არა, მოდი ჩვენ მართალი ხარ. ვაშაძე არ გინდოდეს? რა კიდე რამდენიმე მაშინ შევიფარებ და მერე გავაგდებ და მერე ხაბეჯობია ვაშაძეს ხაბე ხაბე უნდა აი ხაბე არის პატარა დებილი ბუტერია არა აი ხაბე რო სოფელში მინახავს სინარო არის ხო იცი და საყელური თუ არის გამობული რომ რაღაც ტერიტორიაზე მოძრაობს კი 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 დარბი და მეც მინახავს ხებს რო ვერ გეწევა არა იქით არ გადმოდის ეზოსა იმიტომ რომ ვერ გადმოდის მაგრამ კრიტიკულს და ღამე უშვებ რა ხაბე იმენა დებილი ბულტარი. ხო თან იმაშება ვარჯიშობ. არა, თუ კი არ ვარჯიშობს, არ ტკივა. არ ხაბეს ნერვები არ აქვს, ინტერიერი რატო დავარჯიშო? არ ტკივა, ვერ შეაშინა. არა, როგორ ტკივა, იცი? რამდენჯერ სიგნალი ტკივილი ხეულის ნერვებიდან ადგილდან ტვინამდე სიგნალს უნდა ძალიან დიდი დრო. არ არის ეგრე. რატო არ ტკივა, იცი? რატო? ცენტრალური ნერვული სისტემა არ აქვს. არა, ხო, მართალია. სათლით აჭმევ თუ როგორ უნდა აჭმო? ა? სათლით აჭმევ თუ როგორ უნდა აჭმო? ო, ისე რა. არ გაძვაჭი. ან ხაბეს და გუბაზე ერთად მოუწევთ ჭამა? არა, კაცო. ცალცალკე. და გუბაზე არის ინტელექტუალი და გვარამია, იქნება პისბოი. იმაში რო არის, ზემინდა ისტორიაში. ივლის იმითი, რა ქვია, სათლით და სათლზე გამახსენ და მოამსვლელებს სტუმრებს. სტუმრებს, ხო? კაი სტუმრებს, იცოცხლე. ხო, ნუ ყველას რა პრობლემა. უმშრალებაც უნდა შედიო. იმაცო. ჩვენ ახლა ამით ვამთავრებ ჩვენ გადაცემას. ოპოზიციას უკვე გამოუჩინეთ ადგილებით, რომ წააგეთ, მეგორო, დასაქმებულები იქნებით, არ არის პრობლემა, მიმართეთ გურის. ფულს ვიხდით. დიდი ეჭვი მაქვს, რომ ფულის გამოჩნდება გური ბანკ პროექტებისთვის. არ დაინანებს ხა
ხალხი ლარლარში აგროვებს ჩვენები რომ ეს ნახონ ეს სიტუაცია. მოდი დიდით რაკთან დავშტოთ თქვენს ორშაბათს. კარგად ძალებობთ, მიყვარს. კარგი უქმე. მადლობა ყურადღებისთვის და აბა კარგად.